თავი 51. სიტყვა, რომელიც წარმოთქვა უფალმა ბაბილონისა და ქალდეველთა ქვეყანაზე, წინასწარმეტყველ იერემიას პირით. გამოაცხადეთ და აუწყეთ ხალხებს. ალა მიასწიეთ და აუწყეთ. ნუ დაფარავთ, თქვით. დაპყრობილია ბაბილონი, შერცხვენილია ბელი, დალეწილია მარდუქი. გაწბილებულია მისი კერპები და დამსხვრეულია მათი ქანდაკებები. რადგან ხალხი მოადგა ჩრდილოეთიდან და უდაბნოდ აქცევს მის ქვეყანას. აღარ იქნება მასში მცხოვრები. ადამიანიდან პირუტყვამდე ყველა დაიძრება და წავა. იმ დღეებში და იმ ჟამად, ამბობს უფალი, მოვლენ ისრაელის ძენი და იუდას ძენი. ერთად ივლიან და გზადაგზა იტირებენ. ძებნას დაუწყებენ უფალს, თავიანთ ღმერთს. სიონის გზას იკითხავენ, მისკენ მიმართავენ სახეებს და იტყვიან. მოდით და შევეკრათ უფალს საუკუნო აღთქმით, რომელიც აღარ იქნება დავიწყებული. დაკარგული ცხვარია ჩემი ხალხი, მწყემსებმა გადაახვევინეს გზიდან, მთებისკენ მიაბრუნეს, მთიდან ბორცვზე ახეტიალეს, თავიანთი მოსასვენებელი ადგილი დაავიწყებინეს. მათი მპოვნელები ჭამდნენ, მათი მტრები ამბობდნენ. რა ჩვენი ბრალია, უფალს შესწოდეს, რომელიც სიმართლის სამკვიდროაო. უფალს, მათი მამების სიმეცო. გაიქეცით ბაბილონიდან, გადით ქალდეველთა ქვეყნიდან, ვაცებივით გაუძეხით ფარას. რადგან აჰა, წამოვაყენებ და მოვიყვან ბაბილონის წინააღმდეგ დიდი ხალხების სურდოებს ჩრდილოეთის ქვეყნიდან. დაეწყობიან მის წინააღმდეგ და დაატყვევებენ. მათი ისრები გამოცდილი მეომრები ვითარია, ხელცარიელი არ ბრუნდებიან უკან. ნადავლად იქცევა ქალდეველთა ქვეყანა და გაძღება ყველა მისი მძარცველი, ამბობს უფალი. რადგან გიხარიათ და დღესას წავულობთ, ჩემი სამკვიდროს მძარცველებო, რადგან დეკეულივით კუნდრუშობთ და ცხენებივით ჭიხვინებთ. დიდად შერცხვება დედა თქვენი, დამცირდება თქვენი მშობელი. უკანასკნელი იქნები ერებს შორის, უდაბნო, ხრიოკი და ტრამალი. უფლის რისხვის გამო აღარ დასახლდება, მთლიანად გაუდაბურდება. ყველა, ვინც ბაბილონს ჩაურის, შეძრწუნდება და დაუსტვენს, მისი წყლულების დამნახველი. ჩამწკრივდით ბაბილონის გარშემო მშვილდის მომსიდველნო. ესროლეთ, ისრებს ნუ დაინანებთ, რადგან უფალს შესწოდეს. ყოველი მხრიდან დაეცით საბრძოლო ყიჟინა. დანებდა, დაეცნენ მისი საძირკვლები, დაინგრნენ მისი კედლები. რადგან ეს უფლის შურის გებაა, შური იძიეთ მასზე, როგორც იქცეოდა, ისე მოექეცით. მთესველი და ნამგლის დამჭერი ამოძირკვეთ ბაბილონიდან მოსავლის აღების დროს. მოძალადის მახვილისგან ყოველი თავისი ხალხისკენ გაბრუნდეს და ყოველი თავის ქვეყანაში გაიქცეს. გაფანტული ცხვარია ისრაელი, ლომებმა გაფანტეს. პირველად აშურის მეფემ შეჭამა იგი, ბოლოს კი ბაბილონის მეფე ნაბუქოდონოსორმა დაუმტრია ძვლები. ამიტომ ასე ამბობს ცაბაოთ უფალი, ისრაელის ღმერთი. მე დავსჯი ბაბილონის მეფეს და მის ქვეყანას, როგორც აშურის მეფე დავსაჯე. დავაბრუნებ ისრაელს თავის საძოვრებზე და იბალახებს იგი ქარმელზე და ბაშანზე, ეფრემისა და გილყადის მაღლობებზე დაიკმაყოფილებს სურვილს. იმ დღეებში და იმ ჟამს, ამბობს უფალი, მოიძიებენ ისრაელის დანაშაულს და აღარ იქნება. იუდას ცოდვებს და ვეღარ იპოვნია. რადგან მე მივუტევებ, ვისაც მოვიტოვებ. მერათაიმის ქვეყანაზე და ფეკოდის მცხოვრებლებზე გაილაშქრე, ააოხრე და გაანადგურე მათ უკან ყველაფერი, ამბობს უფალი. ყველაფერი ისე გააკეთე, როგორც მე გიბრძანე. ბრძოლის ხმა ის მის ქვეყანაში, დიდი ნგრევაა. როგორ გატყდა და დაიმტრა მთელი ქვეყნის ურო, როგორ იქცა ბაბილონი საშინელებად ერებისთვის. მახე დაგიგე და გაები ბაბილონო, მაშინ, როცა არ ელოდი. მოგძებნეს და შეგიპყრეს, რადგან უფალს შეეჭიდე. გახსნა უფალმა თავისი საცავი და გამოიტანა თავისი რისხვის იარაღი, რადგან უფალს ცაბაოთ ღმერთს საქმე აქვს ქალდეველთა ქვეყანაში. შორეული კიდეებიდან მოდით მის წინააღმდეგ, გახსენით მისი ბეღლები, ზვინებივით დაახვავეთ,
სრულად გაანადგურეთ, რომ ნატამალი აღარ დარჩეს მისგან. მახვილს მიეცით მისი მოძრები, დასაკლავად ჩავიდნენ. ვაი მათ, რადგან მათი დღე დადგა, მათი დასჯის ჟამი. აჰა, გაქცეულთა და ლტოლვილთა ხმა ისმის ბაბილონის ქვეყნიდან, რომ სიონში განაცხადონ უფლის, ჩვენი ღმერთის შურისგება მისი ტაძრის გამო. მრავალნი შეხყარეთ ბაბილონის წინააღმდეგ, ყველა მშვილდის მომძიდველი. ბანაკად შემოეწყვეთ ყოველი მხრიდან, არავინ გაგექცეთ. მისი საქმისამებრ მიუძღეთ, როგორც გექცეოდათ, ისე მოექეცით, რადგან უფალს, ისრაელის წმიდას გაუმედიდურდა. ამიტომ დაეცემიან მისი ჭაბუკნი მის ქუჩებში და ყველა მისი მებრძოლი დადუბდება იმ დღეს, ამბობს უფალი. აჰა, შენს წინააღმდეგ გამოვდივარ, მედიდურო, ამბობს უფალი. ცაბაოთ ღმერთი, რადგან შენი დღე დადგა, შენი დასჯის ჟამი. წაიბორძიკებს მედიდური და დაეცემა, არავინ იქნება მისი ამყენებელი. ცეცხლს წავუკიდებ მის ქალაქებს და შეჭამს მის შემოგარენს. ასე ამბობს ცაბაოთ უფალი. დაჩაგრულნი არიან ისრაელის ძენი და იუდას ძენიც. მაგრად უჭირავთ ისინი მათ დამტყვევებლებს, არ უნდათ მათი გაშვება. მაგრამ ძლიერია მათი გამომსყიდველი, ცაბაოთ უფალია მისი სახელი. დაჟინებით განიკითხავს იგი მათ საქმეს, რათა მოსვენება მოიტანოს ქვეყანაზე, ხოლო ბაბილონის მცხოვრებნი შეაშფოთოს. მახვილი ქალდეველთა წინააღმდეგ, ამბობს უფალი, ბაბილონის მცხოვრებლების წინააღმდეგ, მისი მთავრებისა და მისი ბრძენკაცების წინააღმდეგ. მახვილი მისი მისანი ქურუმების წინააღმდეგ და გაუგუნურდებია. მახვილი მისი ძლიერი კაცების წინააღმდეგ და დაუძლურდებია. მახვილი მისი ცხენების წინააღმდეგ, მისი ეტლებისა და ყველა უცხოტომელის წინააღმდეგ, მის წიაღში რომ არიან და დიაცებად იქცევიან. მახვილი მისი საგანძურების წინააღმდეგ და გაიძარცვებიან. გვალვა მის წყლებზე და ამოშრებიან, რადგან კერპების ქვეყანაა და შეიშალნენ მრისხანე კერპებისგან. დაიბუდებენ იქ უდაბნოს არსებები ტურებთან ერთად და სირაქლემები. უკაცრიელი იქნება სამუდამოდ და დაუსახლებელი თაობიდან თაობამდე. როგორც ღმერთის მიერ დაქცეულ სოდომსა და გომორასა და მის მეზობელ ქალაქებში, ამბობს უფალი, აქაც არავინ დასახლდება, კაციშვილი აღარ იცხოვრებს მასში. აჰა, ხალხი მოდის ჩრდილოეთიდან, დიდი ერი. მრავალი მეფე აღდგება ქვეყნის კიდეებიდან. შვილდი და შუბი უჭირავთ ხელში, სასტიკნი არიან, დაუნდობელნი. მათი ხმა ზღვასავით გრგვინავს, ცხენებზე არიან ამხედრებულნი. ერთი კაცივით მზად არიან შენთან საბრძოლველად, ბაბილონის ასულო. გაიგო ბაბილონის მეფემ მათი ამბავი და ხელები დაუდუნდა. ტანჯვამ და მწუხარებამ შეიპყრო მშობიარე ქალივით. აჰა, ლომი ვითამოვალ იორდანის უღრანიდან საძოვრებზე. გამუდმებით რომ ირწყვება. წამში გავაქცევ მათ და ჩემს რჩეულს დავადგენ მასზე. რადგან ვინ არის ჩემი მსგავსი? სამსჯავროზე ვინ დამიძახებს? რომელი მწყემსი დამიდგება წინ? ამიტომ ისმინეთ უფლის განზრახვა, ბაბილონზე რომ განიზრახა. მისი გადაწყვეტილება ქალდეველთა ქვეყანაზე რომ გადაწყვიტა. უსათუოდ წაათრევენ, ფარის პატარა ბატკნებსაც კი. უსათუოდ გაუდაბურდება მათი საწოვრები. მიწა შეიძრება, როცა ხმა გაისმება. შეიპყრეს ბაბილონი. კივილი გაისმება ერებში.